Sachkhelis bazari ki adglobrivma munitsipalitetma 240000 larat gaqida moajrebis. Shishoben ro makhali mepatronemat mushaobis sashvalebas agan misems da ojakhebis shemosavlis tsqaros dagargaven. Sachkhelis bazarshi 200-amde moajreya dasakmebuli bazari pirdapiri miqibis tsesit kerzo pirma Tamas Kapanadze miqida. Sachkhelis munitsipalitetis gamgeblis Zurab Tsertsvadzis tkmit bazri sakhali mepatrone misketul mosatsqobat 1 million lars dakharjabs. Ჩავთვალე ჩვენ რომ ამ აგრარულ ბაზარს უნდა გამოუშვეს პატრონ რომელიც მიხედავს ამას, გაყიდული ეს აგრარული ბაზარი 240000 ლარი შემოვა ბიუჯეტში და მილიონი ლარის ინვესტიცია გახორციელდება 2 წელიწადში. თაფსი არის ის რომ გაგურეკავს და კერძო კაცე თუ არის შეიძლება გაგურეკოს ახლა და ჩემი ეს უზიაა. გარეგილია გაგურეკა. ხო შეიძლება რომ მოვიდეს და ჩემია საბძანდი. ჩვენ ძალიან დიდი მეც ვამყარებთ თითოეულ ჩვენთაგანი ამ ბაზარზე რომ ამით ვარსებობთ ჩვენ ძირითადად. ავიც შეიძლება რა უნდა ვთქვა მეტი მე არ ვიცი როგორ არ აქვს მნიშვნელობა თუ კი გაყიდვა იქნებოდა გაც ეთქვა თქვენთვისაც იქნებ რას ვიზავდით როგორ ვიზავდით ჩვენ განადიდ ადგილზე ვდგევართ შვილო ვდგევართ სულ სამ სამი კვადრატები გვაქვს მაგრამ იქნებ ჩვენს ვიყიდით იმას და ჩვენს რაღაცას იმას ვიზავდით